მეტი ვინ დატოვა ძმა, ეს ძალიან და აი, თუ დავბრუნდებით ოღონდ. მე ვარ ბონძო კეკო, ამ ვიდეოში იხილავ ვლოგ ნომერ 4-ს სანდროსთან ერთად. გამარჯობათ მეგობრებო. წინა ვლოგში მე და საბა ვიყავით ლაბირინთში და ეხლა კიდევ მივდივართ მე და სანდრო, მაგრამ მაგამდე რა უნდა განახოთ? აი ეს კარავი. აი წინა ვიდეოში რო გითხრათ დანგრეული იქნება თუ აი თუ არა. მაგრამ მასალები ძალიან ბევრია. და გამოგვადგება ეს და ეხლა მივდივართ ლაბირინთში ცოტა ხანი, იმიტომ რომ მარცხენა გზა, წინა მარცხენა გზა და წინა მარჯვენა არ გვინახია, მარტო მარჯვენა გზა განახეთ. და ეხლა ლაბირინთი და მერე დავუბრუნდებით აშენებად კარავის. ხო, რამე კაი ადგილს ვიპოვით, ვივლით ბევრს. ხო და მერე მანდ მე ავაშენებ ჩემ რამე სახლს ან კარავს ან რამეს და ბონდო თავისთვის ააშენებს, მეზობლები ვიქნებით. ხო, ანუ ერთად როგორც Minecraft-ში და ეხლა გამოიწერეთ აუცილებლად არხი, დაალაიქეთ ვიდეო და ეხლა წავალთ ჩვენ, გავიჭერეთ და რომ მივალთ შეზაყენება ადგილზე, სადაც ჩვენ დავაპარკინგეთ გუშინ ველოები, აი მანდ რომ მივალთ დაგიბრუნდებით. მეგობრებო, მივდივართ ახლოს ვართ გაჩერდით. და თუნდა 5 საათი ხო? დღე რო იყო შუადღე რა 5 საათი. ხო, მითიკოს ვიდიან, ჩვენი მეგობრის ვიდიან, ნახე ერთი მამალი მგერის და ორი დედალი მგერი. აი მივედით იმ ადგილას, სადაც წინათარ გადაგვიღია ეს ადგილი. ლამაზი იყო არა, ეხლა მივედით იქ. პანიკეთ. რა, აქ ნელა უნდა ვიაროთ, წყლებია. და ახლა მივალთ იმ ადგილას, ლამაზ ადგილას რო ვამბობდი. ხო და ნელა არ გადამიღია გუშინ. მინდა ნე. ანუ ცოტათი ლამაზია კოპიტნარისთვის ლამაზია რა. აქ ჩუმად აი მეგობრებო, აი ეს ადგილია მეგობრებო. აი შეხე რა ლამაზია. აი ადგილია, ბილიკია გაკეთებული, ირგვლივ ბილიკია. ახლა მარჯვნივ შევუხედ და დავაპარკინგებთ. რა ლამაზი აქ. ხო. თორე მერე წვრილი გზებია. ზოგჯერ. ის კუნძული მერე მაინც მანავ. რა? კუნძული მერე მანავ. ხო. აქ მარჯვნივ უნდა რა? გველი გასწია. წავადი. კუნძულებში გველი გასწია და დედა. ხო, მაგი გუშინაც იყო. წავა მარჯვნივ. და აქ უნდა შევაპარკინგოთ, მალე მივალთ. მეგობრებო, ეს არის კოპიტანის ერთ-ერთი ლაბირინთი, რომელშიც გუშინ დავიკარგეთ და უკან გავბრუნდით. და ეხლა კიდევ ვიღებთ. ნუ ეს ახლა ცოტა ხანი გადავიღებთ. ახლა ლაბირინთი ისე წესით არა. ჯერ არა, ჯერ არა, ჯერ არა. ეხლა დაიწყება მალე. ხო, ვიცი, ძებმა იციან ეგ გზები, ყველა კოპიტანის ხო. მალე მივალთ. ლაბირინთი. მალე მივალთ. მოვედით მეგობრებო. აი წინათ ვლოგში იქ წავედით. იქანი არიან კაცები და მაგიტო არ წავედით. აი მარცხნივ წავიდეთ თუ წინ? სანდრო შეაბეწვეს რა არის და დავაპაუზებ და გეტყვი. თურმე რაღაცა უნახია. წამოდი სანდრო. მარჯვნივ წავედით ჩვენ. წამოდი სანდრო. დედო. წამოდი მარცხნივ აქ რა იყო, აქ რა იყო? აუზი. აუზი? ხო. მე წამიყო. ხო, მე ჯერ მარცხნივ წავიდეთ წინ, მივიდეთ ჯერ გზას. აი მარცხნივ წავიდეთ წინ. მარცხნივ რაღაცა გადაიკეტა გზა. თუ რომელი? მოიცა ჯერ აქ ნახო. აი წინ ვიდივართ. რა ხდება? აუ ეს გამოგადის. აუ, ჯერ იქან აუზთან არის უფრო დიდი. აუ, აქ გზა ჩახერგილია. აქ გზა ჩახერგილია. არა და წინათ არ იყო ორ წელში რა მალე იზრდება მინდო. შეგვიძლია იქ გასვლა, მაგრამ ძნელი იქნება ძალიან. ხო, ამიტომ მარცხნივ წავიდეთ. რაღაცა მაქვს მოგექება და წავა, ენა ჯერ გადაუნე. აუ მომადგება რა. აუ, საბამაც იპოვა, კაი ჯოხი. ავიღებ მე თუა. აი მეგობრებო, მარცხნივ რო წავალ დაგიბრუნდებით. მეგობრებო, მივდივართ საბას ნახი ჯოხი ავიღეთ, რო დააგდო. აუ მარცხნე ხელით ვიღებ. აი ლოკაკუნებია ორი. მარცხენა ხელით ვიღებ და ცუდია ეს. ვალინგები თავისთვის, იმიტომ რომ ტალახია და გუშინ დავისვალეთ. აი ეს ჯოხი რა შემთხვევა. ოპა, აქ გავიდეთ არა უშავს. წადი. მეგობრებო, ეს ადგილი იცით ალბათ ბლოკ 5-დან. წინათ რო გადავიდე, მაგრამ რა გემახსოვრებთ, ორი წელი გავიდა. აუ, აქ მაგარი ბურდუები ამოსულა, მეგობრებო. წინათ არ იყო ეს. ესე არ იყო, უფრო ფართო ადგილი იყო იმე. რაღაც არ მახსოვს ეს ადგილი, იმიტომ ალბათ ბუჩქები, მაგრამ მარცხნივ რო წავედით იყო. აქ ეხა კეტი ვინ დატოვა, ძმა, ეგ რა. თქვენ მოიტანეთ? აქ რომ მოვედით ორი წლის წინ კეტი იყო. რა კეტი ვინ მოიტანა ძმა? ალბათ ან გადააგდო რა, აქ აგდებენ რა. კი, ეს ადგილია, მაგრამ პროსტა ეს ბუჩქები ამოვიდა ორ წელში არ ამოვა თუ რა. ეს რა წყალში ჩამოვიდით ეხა. პატარა წყალია. ხო, ეს ადგილია მახსოვს. მახსოვს. ცოტა ბუჩქები არ მოსულა აი ისა მაგ ადგილზე ვლაპარაკობდი. გიორგი წავიდა აი იქით, გიორგი და ბავშვები. და გამოიქცენ, გაიქეცით. ოღონდ იცინოდა მას. და საით წავიდეთ? ახლა ხო გითხრათ, ლაბირინთში გახვალ კიდევ ლაბირინთია. საით წავიდეთ მარჯვნივ თუ პირდაპირ? რაც ჰა, საით წავიდეთ მაშინ? აუ ეს ლაბირინთის გადაწყვეტილება ძალიან ცუდია, აუ აქ რა კაი ადგილია. ჰა, საით წავიდეთ? სად? მეგობრებო, პირდაპირ მივდივართ და მარჯვნივ მერე დავბრუნდებით. და თუ ისეთი მისხია მე მგონი. ხო, და თუ ლაბირინთი ამ ლაბირინთს იცი რა იცის? აი იქიდან რო წავიდეთ, აი აქ აღმოვჩნდებით. და თუ ის ისე რასაც მე ვფიქრობ, იგი თუ იყო, აუ ჩემი რა მაგარი ადგილი. ეს აქ არ ყოფილვარ. მაგ წევრი. მარჯვნივ წავიდეთ მერე. იმიტომ რომ შეხედე, გზა არა. და იქანდე გზა ჩახერგილია და მაინც შევამოწმეთ, კაი? ეს მაგით ხო არ წავიდეთ? იესტ. აქით შეიძლება გაგრძელდეს გზა, კი გრძელდება. წამო რა აქით. დავბრუნდეთ მაგით წავიდეთ. კაი, თუ დავბრუნდებით ოღონდ. რაღაცა ადგილზე მოვედით, მგონი ეს წინა ვლოგში იყო. ხო, ეს ადგილი იყო აქ. არა, აი ვიწრო, ამ ვიწრო ადგილზე არ წამოვსულვართ. წამო ვიწრო ადგილზე გავიდეთ და მგონი აუზ ეხა შევხვდებით. ნახე ძმა, იმენა. არ აქ რაღაცა იყო უეჭველი აშენებული და დაინგრა. აუზი კედელია რაღაც შეხედე გაწევებული. მგონი ეს არა, ეს ვიწრო მგონი აუზს შევხვდებით. მეგობრებო, ისე თუ დაბრუნდით, ანუ თუ იქ წავედით სადაც ეხლა ვიყავით, უკან დაბრუნდებით. რა რა იქნება. აუ რაღაცა მგონია ზისმენი გაიჩითება. რა? ზისმენი რა გაიჩითება მგონია. აუ მეც. მგონია რომ სიზმარშია. არა, მე არ მგონია სიზმარში რო ვარ. ბიჭო, ბურდუმს არ მართვა იმენა. აი აქ გავიჭედეთ გონია, აქ მე და სამ და ეს გზა ვერ ვნახეთ. არა. ნე? რა მხედავ, სად წავიდეთ? აქ? თუ იქ? ეგ უკან გვაბრუნებს სადღაც იქ. წამო აქეთ. დედო, ამ ხელაზეც არ ყოფილვართ მეგობრებო, მგონი ეს ვლოგი მთლიანად ლაბირინთის გამოა, კაი დიდი ხნიანი რო არ გამოვიდეს დავაპაუზებ. მეგობრებო, აქ და სრულდება, ამიტომ არ სრულდება. არა? არა. ჩემი კაი ამ ხელა. არა და მაფში ამ ხელა არ იყო. მგონი არა. აქ კიდევ გასასვლელია. ჩემი კაი ეს რა ამხელა ლაბირინთია. აქ კიდევ გასასვლელია და იქით გასასვლელია და იხერგება ბოლოს. გაახედე მეგობრები მაინც. წამოდით, ჩვენ ვაპირებდით რა ორ ადგილზე წასვლას, ამიტომ იქ დავბრუნდებით და გავაგრძელებთ იქ. მეგობრებო, ჩვენ მივდივართ ახლა იმ ადგილზე, სადაც ჩვენ გვინდოდა ახლა წასვლა. იქ. წყალი რო შეასხაო გელჩო თვალებში. ხო. გიო, რამე მოუვა მაინც არ ეწვება ან რამე. ხო. წყალი არ უწევს თვალებს და მაგის გამო რა გამოიგონეს, იცი? რა? დაფის სპრეი. ეგრე ქვია. ხო, არა, დაფის სპრეი კი არა. წიწაკის სპრეის ასხამენ დათვებს. ის ჯარისკაცებს რო ტესტავენ, ხო, წიწაკის სპრეი არ იცოდი? ხო, წიწაკის სპრეის, მაგას გელს ან მთას რო შეასხა, დაიკიდეს კი არა, ისე აეწვება, რომ ყმუილს დაიწყებს და ხტუნაობას დაინძრეს დაიწყებს. ანუ წავედით აქ. ერთი 10 წუთი შეაჩერებს რა, ვერ შემოგიძევს 10 წუთი განმავლობაში. წავედით აქ მეგობრებო და მერე იქ გავბრუნდებით თუ რა. იმიტომ რომ მაგათი მთავარი შეტევის ნაწილი მერე თვალები. სანდრომ ამოიღო დანა. ესეთი ვულის დანა. აი მეგობრებო, YouTube-ო ბანი არ დამადო. ესეთი ვულის დანა. ბოლო დროს არ დაადო ბანი YouTube-ო. ხო, ბიჭო, რა ესეთი ვული მოვა. დანის ჩვენება ეხა რა დიდი ამბავი. არა, ვერ მაინც აჩვენებს. ხო, დედო. მაგას ლიცენზირებულად აჩვენებს. დედო? ეს სად ვარ? ძმა, აქ არ ყოფილი. მარცხნივ მარჯვნივ ვიცი რომ არ ყოფილვარ. ჯინათი წამოვიდი. მარცხნივ გავალ პირდაპირ დავბრუნდებით, მარჯვნივ არ დავბრუნდებით. ამიტომ გავედით. აქ ის იქ მივალთ. ისევ იმ გორასთან მივალთ. არა, ჩახერგილია გზა. დავაი წამო აქეთ ნახოთ, მაინც წავედით მაინც. და მერე იქ წავიდეთ. აქ გვინდოდა ჩვენ მოსვლა მარცხნივ. ხო, მარცხენა ადგილი უკვე გამოკვლეულია, ახლა მარჯვნივ გვინდა. რო დავბრუნდებით უკან რო უკან, ხო, მაშინ დაგიბრუნდებით. და მარჯვნივ წავალთ. ხო. მივდივართ მეგობრებო მარჯვნივ. აქ, ხო? Yes. იქით და უკან. წავიდეთ უკან დაბრუნდებით. ხო, მალე თან. დავბრუნდებით კი. დავბრუნდებით არა უკეთ. ამას გაატყვეთ დრაკონის მარგალიტი, შემდეგ გასალოთა შენიაში. რა, შემოხედოთ, ისე შემოხედე რას ბურტყუნავს ამბობ. რას ბურტყუნავს, დათუნია ბავშვი. რას ბურტყუნავს, დათუნია ბავშვი. ეს გააკეთე ედიტში. ტუტ. რაშა ბიჭო? დედო, ეს რა ადგილია? დედო, მასხი გზა. დედო, კარავისთვის ძალიან კაია. აი, რამდენი ადგილი შევამჩნიეთ უკვე? მეგობრებო, ბევრი ადგილი შევამჩნიეთ კარავისთვის. ახ, ძმა კარავი გინდა თუ ო, რო კარავი ააშენო. ო, 5 საათზე მგლები. ვე! ჯერ ერთი და მერე მეორე. აქ მასალების მოტანა და აშენება. და არანაირად მარტო კი არ ვლაპარაკობ, შეხედე. დეან კიდო გრძელდება. წამოდი ბიჭო. რა შელიჩო? აუ, აქ რა კაია. მან მე არა ვაშენებ. მან მიწისქვეშა სახლის აშენება შეიძლება. ხო, მაგის გითხარი. მეგობრებო, ჩემ უკან დავბრუნდებით თუ არა, ახლა ვნახავთ ჩახერგილია გზა თუ არა. იმენა რა. რამხელა ლაბირინთია. კი, მაგარი ჩახერგილია. დავბრუნდებით მეგობრებო უკან. და რო დავბრუნდებით და კარავის აშენებას რო დავიწყებთ, აი აქედან დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ჩვენ გამოვედით ლაბირინთიდან და ეხლა ვართ იმ კარავში, სადაც წინათ ვაშენებდით და ეხლა სანდრო იქ აშენებს და მე კიდევ აქ ვაშენებ ის. და რო გამოვიტანთ, ან კიდევ რო დავიწყებთ მშენებლობას, აი მაგ გზას დაგიბრუნდებით და პლუს აჩქარებული ტემპი იქნება რო ვაშენებთ მაშინ, ან კიდევ დაპაუზებული. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ გამოვიტანეთ ჯოხები, რაც ყველაფერი აგერ დავდევით. ჯოხები აგერ კიდევ ბონდოს რაღაც ნივთები. ესა ჩემი ინვენტორი. ხო, მან რაღაცა ნივთები შეინახა. აი, ესეთი. და აი ეგერ აგურები და ვაწესაგებთ. აგერ აგურ, აქ და აგერ ესეთი რაღაცებია ჩვენ ესენი. ხო. ეს მატერიალები აგერ. აგერ რა. ეს აგერ, ის აგერ. აგერ. და კიდე სანდროს ჩემი ინვენტორი. აქ ჩვენ მე არა ვაშენებ აქ, სანდრო აშენებს აქ. მე ვაშენებ აქ და ბონდო იქ. ხო და საბა მგონი აქ. აი, მეგობრებო, ჩემი ინვენტორი, როგორც ვიპოვე. აქ ჩემი სუვენირი ვიპოვე კიდე, ამ სუვენირს სახლში დავდობ მერე. და აი ასეთი ინვენტარია, დაჟე ეხურება კიდევაც. კარგად. ხო, ახლა ჩვენ უნდა ვიბოყნაო და მაგას არ გადავიღებ, არ შეგახარბებთ, რა თქმა უნდა, ველოსიპედი დაიქცა. ეხლა მოგვშივდა მეგობრებო, შევჭამთ და მერე დავიწყებთ აშენებას. ხო. მეგობრებო, აი ესეთი კარავები ავაშენეთ, ანუ ეს აშენებული იყო ჩემი კარავი, მაგრამ უცბად შანცა რო გამოვიღე, წვიმა რო დაიწყო, ეგრევე დაინგრა, მაგრამ არა უშავს, უცბად გავაკეთებ ამას. სანდროსი ეგერაა, ესა ჩემი. ესა სანდროსი. ხო მე მეგობრებო, კედლები დამრჩა ეხა პოლი დაჭერი გავაკეთე. მე თან ცოტათი კედლები მქონდა, თან სახურავი, მაგრამ არა უშავს აგე ესეთია და მოკლედ მეგობრებო, ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. კარგად. გემშვიდობებით და გამოიწერეთ არხი. და დაალაიქეთ ვიდეო. კარგად. კედლები გაკეთებული მქონდა ცოტათი და სახურავიც და ეხა მეგობრებო, იმიტომ გემშვიდობებით, რომ წვიმას იწყებს ეხა. და უნდა გავიქცეთ. ხო, უკვე ჟუჟუნაა და კარგად იყავით მეგობრებო, ხო და მე სიტყვების.